მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო, გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტი დაიწყო, მე მისი წამყვანი ვეფხია გიორგაძე ვარ. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ლია ელიავა, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი. მოგესალმებით ქალბატონ ლია, მადლობა გიხდით თქვენი დროისთვის, მომზადებისათვის. და რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი თემას, დღევანდელი თემა გახლავთ მიმდინარე ეკონომიკური მოვლენები, ძირითადად ვისაუბრებ საქართველოში არსებულ ეკონომიკურ პოსტპანდემიურ და შემდეგ ეკონომიკურ მოვლენებთან დაკავშირებით და ამის ირგვლივ გვექნება დღეს საუბარი. რაც შეეხება შესავალს, პირველი კითხვით მინდა დავიწყო ლარის კურსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ლარის კურსი ფაქტიურად მთელს ეკონომიკაზე არის მიბმული, ეს არის სისხლი ეკონომიკის, მისი მოქმედება თითოეული პუნქტით ცვლილება ახდენს გავლენას ეკონომიკაზე, ახდენს გავლენას ბიზნეს სუბიექტების გადაწყვეტილებებზე და შესაბამისად ის აისახება ჩვენს მოქალაქეებზე იმ გადახდილი, გაზვირებული თუ ასე შემდეგ პროდუქციის ფასებიდან გამომდინარე. იანვარ-ივნისში ჩვენ ვიცით, რომ ლარი გაუფასურდა, ყველაზე პიკი გაუფასურების ეს იყო 2.58, როცა უკვე დაიწყო პანდემია, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში პანიკა შეიძლება მოხდა. ამ ყველაფერზე თქვენი პასუხი მაინტერესებს. გაუფასურებული ლარი იანვრიდან დღემდე ეს 20 პუნქტია, 20% არის 60 პუნქტი და ასევე ლარი განაგრძობს კიდევ არასტაბილურ მოძრაობას, ეს არის ტრენდული აღმავალი, ტრენდული მოძრაობა. რაც შეეხება ლარის გაუფასურებას, ის აუცილებლად აისახება ინფლაციაზე და ინფლაციის გაუფასურებაც, ინფლაციის ზრდაც შემდეგ მიყვება ლარის გაუფასურებას, რაც არჯერა ჩვენს ეროვნულ ბანკს. მინდა თქვენი პასუხი ამასთან დაკავშირებით, ეროვნული ბანკის პოლიტიკა რამდენად მდგრადია ეს წლების განმავლობაში და რამდენად მიყვება ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას იმ ფულადი მოცულობიდან გამომდინარე, რა ფულადი მოცულობა საჭიროა იმ ეკონომიკური მოძრაობისთვის, ხომ არ არის ზედმეტი ფულადი მოცულობა ეკონომიკაში და ამით ხომ არ არის განპირობებული ლარის გაუფასურება და ეს რა თქმა უნდა იმ პანდემიასთან დაკავშირებითაც ლარი გაუფასურდა და ამასთან კავშირი კორელაციას რომ თქვათ. დიდი მადლობა, მივესალმები ყველას, თქვენს დიდი მადლობა მოწვევისთვის. კითხვა არის უაღრესად რთული და უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისათვის. ვინაიდან ჩვენი ეკონომიკის სიჯანსაღე ძირითადად დამოკიდებულია სამ ფაქტორზე. პირველი ფაქტორი ეს არის სავალუტო კურსი, მეორე ფაქტორი რა თქმა უნდა ეს არის ინფლაცია და მესამე ფაქტორი არის ფულის მასა, რომელიც ქრონიკულად აკნია ეკონომიკას. ამის ყველაფრის მარეგულირებელი ერთადერთი არის ქვეყანაში საქართველოს ეროვნული ბანკი. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ვისაც ხელთ უკავია ფული, ფაქტობრივად ის განსაზღვრავს ეკონომიკის განვითარების ყველანაირ ტრენდს. ამიტომ აქ მთავრობის დაბრალება, რომ მან რაღაცა ვერ გააკეთა და აი ლარის კურსი დავარდა, ინფლაცია გაიზარდა და ასე შემდეგ, გინდაც ბიზნესი ცუდად საქმიანობს ან ვერ ვითარდება ყველაფერი, ეს ფაქტორები არის განპირობებული მხოლოდ ერთით, საქართველოს ეროვნული ბანკის ფულად საკრედიტო, ანუ როგორც მას ეძახის თვითონ ეროვნული ბანკი, მონეტარული პოლიტიკით. თქვენ იცით, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში პირდაპირ არის შავი თეთრზე წერია, რომ ეროვნული ბანკის მთავარი ამოცანა არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა. როგორც ხედავთ უკანასკნელი დაახლოებით 10 წლის განმავლობაში, მეტი თუ არა, ფასების სტაბილურობაზე საუბარი ზედმეტია. 10 არა, მოდი ასე ვთქვათ, 2005 წლიდან მოყოლებულია ეს ტრენდი არის კატასტროფული ფასების ზრდასთან დაკავშირებით.
და თუ თქვათ 8 წლის წინანდელ პერიოდს შევადარებთ დღევანდელ პერიოდს, მინდა გითხრათ, რომ იმ პერიოდში ეროვნული ბანკი უფრო მეტ ღონისძიებას ახორციელებდა იმისთვის, რომ შენარჩუნებულიყო ფასების სტაბილურობა, თუმცა სიმართლე გითხრათ, მაშინაც იყო სერიოზული პრობლემები. აი თქვათ 2011 წელს ინფლაციის დონე ავარდა თითქმის 15%-ამდე. იყო ასეთი პერიოდი, მერე ჩამოვიდა დაბლა 2012-13 წლებში. დეფლაცია შეცვალეს თვითონ მეთოდოლოგიაში, ის გამოც ხელუმრო შეამცირეს ინფლაციის მაჩვენებელი. რა თქმა უნდა. ეს როგორც სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს ჩვევია, ციფრებით მანიპულირება, ასე ეროვნული ბანკის საქმიანობს კი. 2012-13-14 წლები განსაკუთრებით, 13-14 ჩვენ ქონდა დეფლაცია, ძალიან სერიოზული დეფლაცია, -3% ფასების ზარდა, რომელიც ბევრად უარესია ვიდრე მაღალი ინფლაცია. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმ ცვლილებას, რაც 2011 წელს ბატონი გადაგიძის მიერ მოხდა, შეიძლება არ ყოფილიყოს დეფლაცია, ხო? იმიტომ რომ ჩვენს მაყურებელს რომ შევახსენოთ, მაშინ შეიცვალა წონები თვითონ სამომხმარებლო პროდუქციასა და თვითონ ფოფუნების აგნებს შორის და უფრო მეტად უპირატესობა მიენიჭა ფოფუნების აგნებს წონებთან გამომდინარე, აქედან გამომდინარე ღარიბი ქვეყანა ვართ ჩვენ და პირველად მომხმარების აგნებს ძალიან დიდი მოთხოვნა არის და შესაბამისად აქედან გამომდინარე ინფლაციის მთავარი მაჩვენებელი შემცირდა. ამიტომ აქ მინდა კონტ შეკითხვა და გისვათ, რამდენად სწორი არის, პირდაპირ შეიძლება ამაზე პასუხის გაცემა, რამდენად სწორი არის მონეტარული პოლიტიკა სწორებული არასწორ ინფლაციურ მაჩვენებელზე? მოდი ასე ვთქვათ, საქართველოს ეროვნული ბანკი ფაქტობრივად ვერ მართავს ინფლაციის მაჩვენებელს. Ну, გარდა იმისა, რომ თვითონ არითვლის, ხო, ამ სტატისტიკის ეროვნული სამსახური აკეთებს. როგორც ასეთი, მას გააჩნია ძალიან ცოტა ბერკეტი იმისთვის, რომ მართოს ინფლაცია, ვინაიდან ინფლაცია მეტწილად არის იმპორტირებული. ანუ იმპორტის შედეგად გვეზრდება ჩვენ ფასები. ამიტომ ერთადერთი ბერკეტი, რაც გააჩნია ეროვნულ ბანკს ხელთ, ეს არის რეფინანსირების განაკვეთი. მაგრამ გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ 2009 წელს ეროვნულმა ბანკმა საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციით შემოიღო ეგრეთ წოდებული ინფლაციის თარგეტირების რეჟიმი, კი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ვერ ამართლებს ისეთ ქვეყნებში, სადაც ცენტრალურ ბანკს აქვს ძალიან დაბალი ავტორიტეტი და ხო, სამწუხაროდ არც კვალიფიკაციის დონე შეესაბამება აი ესე დასმულ ამოცანას. შესაბამისად 2009 წლიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე ინფლაციის თარგეტირება ფაქტობრივად არ ხდება, ანუ გამოცხადდება რაღაცა ციფრი, მისი დაცვა ეროვნულ ბანკს არ შეუძლია, მე არ მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ქვეყანაში ინფლაციის მაჩვენებელი ემთხვეოდეს ეროვნული ბანკის მიერ მიზნობრივი მაჩვენებლის დონეს, ელემენტარულად დაწყებული 6%-დან და მერე ნელა-ნელა ეს არის 3% მიზნობრივი. ქვევით ამცირებდნენ, კი. როგორ ებრძვის ეროვნული ბანკი ინფლაციას? რა თქმა უნდა, ეკონომიკაში ფულის შეზღუდვის გზით. ანუ მას ამოაქვს ფული ეკონომიკიდან, აძვირებს ფულს და ამითი დაბლას წევს საერთო მოხმარებას. ანუ მოხმარებას ამცირებს იმით, რომ მოსახლეობას და ბიზნესს ჯიბეში მყოფს ხელს და შესაბამისად მოხმარების შემცირების კვალდაკვალ ის იმედოვნებს, რომ ფასები ამითი შემცირდება და დარეგულირდება ინფლაცია. ეს არის ამას მკაცრი მონეტარულ პოლიტიკას ვერ დავარქმევთ. ეს არის აი ზემკაცრი და უგუნურების დონეზე მისული მონეტარული პოლიტიკა, რომელიც ასე თქვა საეჭვო ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელს გადააყოლა მთლიანად მთელი ეკონომიკური განვითარების პროცესი. მინდა გითხრათ, რომ საიდან მოიტანა ეს 3% დღევანდელი, ხო, ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი, მე არ ვიცი. იმიტომ რომ ჩემს მიერ ჩატარებული კვლევებიდან აშკარად ჩანს, რომ ქვეყანა ყველაზე კარგად ვითარდება 6-7-8%-იანი ინფლაციის დროს. როდესაც მიდის არა მარტო მთლიანი შიდა პროდუქტის სწრაფი ზრდა, არამედ ბიზნესის სწრაფი განვითარება და მოსახლეობის შემოსავლების ზრდა.
ასეთი პერიოდი ჩვენ ქონდა ძალიან მცირე, დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში, რომელიც შემდგომ ისევ დარეგულირდა, ისევ საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციებით და თუ განვითარებული ქვეყნისთვის ეს 3% არის ხელსაყრელი, ნუ აი შეერთებულ შტატებში მაგალითად მიზნობრივი 2% არის ინფლაციისა, საქართველოსთვის ეს არის ძალიან დაბალი ინფლაცია. ასეთ ინფლაციის პირობებში და მით უფრო დრაკონული ზომები, რომლებსაც ეროვნული ბანკი ხმარობს ამ ინფლაციის მოთოკვისათვის, არის აბსოლუტურად არაადეკვატური. არასაკმარის. აქ მინდა ჩაგიკითხოთ, ანუ რაც უფრო მეტია ინფლაცია, მაგალითად 7-8% ჩვენთვის საქართველოსთვის არის ნორმალური, ხო? თქვენი საფრიდან გამომდინარე. მაშინ გამოდის, რომ ჩვენ დღევანდელ დღეს ეკონომიკაში ცოტა ფულის მასა გვაქვს, რადგან ინფლაცია ამ შემთხვევაში არის დაბალი, ხო? იმ ინფლაციის სტანდარტებში შედარებით, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ გამოაცოცხლებს ეკონომიკას. მაშინ თქვენი გადასახედიდან ფულის მასა ამ შემთხვევაში საქართველოში დაბალია და უშუალოდ, მაგრამ ეს ინფლაციური პროცესები, რაც საქართველოში მიმდინარეობს თქვენ ახსენეთ 2005 წლიდან, სადაც ჩაეშვა რეჟიმი, მცურავ გაცვლითი კურსი, ხო? თქვენ აქეთკენ ხომ არ მიუთითებთ, რომ ეს გაცვლითი რეჟიმი არ არის საქართველოსთვის დღევანდელ დღეს რელევანტური, შეიძლება ითქვას, იმ ეკონომიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე, ეკონომიკური კონიუნქტურაც საქართველოს გააჩნია, როცა ქვეყნის ეკონომიკის 30% არის ამუშავებული. თქვენ აქეთკენ ხომ არ მიდიხართ, რომ ფიქსირებული კურსი იყოს, ან კურსი დარეგულდეს, როგორც ბანკთა შორის სავალუტო ბირჟით გარკვეული მოცულობიდან გამომდინარე. ეს ლარის, და ეთახმები თუ არა მოსაზრებას, რომ ლარის კურსი პირდაპირ ზემოქმედებს ინფლაციას, ლარის გაუფასურება პირდაპირ კორელაციაშია ინფლაციასთან. ცოტა რთულად გამომედამბრიზაში. მოვერევი. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც თქვენ ახსენეთ, ეს არის ქვეყნის გაჯერება ლარით, რომელიც არის ძალიან დაბალი, ტრაგიკული მდგომარეობა გვაქვს ამასთან დაკავშირებით, სადღაც 18-19%-ის ფარგლებში არის ქვეყნის ეკონომიკის მონეტიზაციის კოეფიციენტი. ეს არის, აი როგორ გითხრათ, ისეთ კატასტროფული მაჩვენებელი. მეცნიერების მიერ ჩვენ გვაქვს შესაბამისი გათვლები იმისთვის, რომ ეკონომიკას ჰქონდეს წინსვლითი განვითარება, აუცილებელია მონეტიზაციის კოეფიციენტი, ანუ ქვეყნის ეკონომიკის ფულით გაჯერება არ იყოს ნაკლები 30%-ის, ანუ მთლიანი შედაპროდუქტის 30% ეს უნდა იყოს ფულის მასა, არა ნაკლება მისი. სამწუხაროდ ეროვნული ბანკი ამას ფულის მასას ძალიან სერიოზულად ხელს უჭერს. თქვენ იცით, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეგულაციებით ფულის მასა ტოლი უნდა იყოს საერთაშორისო სავალუტო რეზერვების მასისა. შესაბამისად ეროვნული ბანკი ვერ აძლევს თავის თავს უფლებას, რომ გაზარდოს ფულის მასა ეკონომიკაში. არადა იმდენად მოთხოვნადი არის ფული ეკონომიკაში, რომ რაც არ უნდა ჩაუშვას დამატებითი ლარი, ის შეიწოვება და არ გამოიწვევს ინფლაციურ პროცესებს. ჩვენთან ჩაგიკითხოთ, დამატებითი ფულის მასა ეკონომიკაში, როცა დოლარიზაციის დონე ძალიან მაღალია და როცა ჩვენ გვაქვს საგარეო ვალდებულებები, შეიძლება იყოს პროდუქციის იმპორტიდან გამომდინარეთაც, ანუ გადაარიცხვა ხდება ამ პერიოდში, და ასევე საგარეო ვალი და შესაბამისად TBC ბანკს და სხვა ბანკებს უკვე აღებული აქვს საერთაშორისო ფასიანი ქაღალდებიდან სესხები, რომლის დაუშვათ დივიდენდების გასტუმრება ხდება. აი ამ პერიოდში სწრაფი გადინება, როცა დიდი ფულის მასა იქნება ეკონომიკაში, დაუშვათ რაღაცა პერიოდის განმავლობაში შეიძლება დასტაბილურებული იყოს მდგომარეობა და ეკონომიკა მას კარგად იმუშაოს, დაუშვათ იმ პირობებში, მაგრამ ამ გულისხმობ ინფლაციას და შესაბამისად ლარის გაუფასურებას. მაგრამ სწრაფი გასვლა ხომ არ მოახდენს სწრაფ გაუფასურებას ინფლაციის ავარდნას? ანუ ხომ არ იქნება დიდი ვოლატურულობა ამ მიმართულებით? მოდი ასე ვთქვათ, რაც შეეხება უცხოური ვალუტის ეკონომიკაში ტრიალს, მას ფაქტობრივად კავშირი აქვს ლართან, მაშინ როდესაც ხდება ამ უცხოური ვალუტის გადაცვლა.
სხვა შემთხვევაში ლარი არ არის შეხებაში უცხოურ ვალუტასთან, თუ ბანკებს, ბანკების საქმიანობას გამოვრიცხავ. 95% იმპორტირებულ საქონელს ვიყავთ. ხო, ну ეს იმპორტი სხვა არის და კაპიტალის გადინებას ამასაც შევეხებით. Пули იმდენად ცოტა არის ეკონომიკაში, რომ ის არ აძლევს ბიზნეს მუშაობის საშუალებას. Და არ მარტო ცოტა არის, ძვირი არის. რითი განისაზღვრება ამ ფულის სიძვირე? მე ქართულ ლარზე ვსაუბრობ. ეს არის რეფინანსირების განაკვეთი, ხო? 8% ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ 8%-ზე დაბლა ლარის ღირებულება დღესდღეობით ნამდვილად ვერ იქნება. შესაბამისად, ეს 8% განსაზღვრავს კომერციული ბანკების მიერ საპროცენტო განაკვეთებს კრედიტებზე, რაც კიდევ უფრო აძვირებს ლარის ღირებულებას 2-ჯერ, 3-ჯერ და ხშირ შემთხვევაში 5-ჯერ. და სხვა სტრუქტურები კიდევ მისდევენ აი ამ ტენდენციას და მათი მიერ დადებული ფასი ფულზე, ხო, აი გამსესხებლები, თქვა, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ლომბარდები და ასე შემდეგ, კიდევ უფრო მაღალი არის. ფაქტობრივად ყველაფერი არის განპირობებული იმით, რომ ეკონომიკაში არის ძალიან ცოტა ლარი. ბუნებრივია ისმის კითხვა, ლარის მასა ხო არ გაზრდის ინფლაციას? არ გაზრდის. არ გაზრდის, იმიტომ რომ არსებობს სპეციალური გათვლები, რომლითაც აშკარად ჩანს და დასტურდება, რომ ლარის მასა, რომც გაიზარდოს 30 და 50%-ამდე და თქვენ იცით ქვეყნები, სადაც ეს მაჩვენებელი არის ბევრად უფრო დიდი, 70 და მეტი პროცენტი, ხო, მთლიანი შიდაპროდუქტის, ეს მასა შეიწოვება ბიზნესის და მოსახლეობის მიერ. ეს გავლენას არ მოახდენს ფასებზე. ფასებზე გავლენას ახდენს სხვა რამე. ეს არის ჩვენ ვინაიდან, იცით, ვინაიდან ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც ფაქტობრივად მთლიანად ცხოვრობს იმპორტზე. ამიტომ ჩვენთან შიდა ინფლაციის წარმოქმნა არის ფაქტობრივად შეუძლებელი. ჩვენ გვაქვს იმპორტირებული ინფლაცია და ამისი ფაქტორი, რა თქმა უნდა, არის ლარის გაცვლითი კურსი. რომ არა იმპორტზე ასეთი მაღალი დამოკიდებულება, ნუ ბარე უკვე წავედით, ხო? ქვეყანაში არ იქნებოდა ასეთი მძიმე ინფლაციური პროცესები. ბუნებრივი არის, ყველა საინტერესებს რატო არდება ხოლმე ლარი, ხო? თითქოს არაფერი არ ხდება ბუნებაში, ეკონომიკაში და მოცებ ლარი უფასურდება. და ამას აბრალებენ ხანდრის და ხანდრის. ყველამ უნდა იცოდეს, რომ ლარის გაუფასურების მთავარი მიზეზი და საფუძველი არის ეროვნული ბანკის მიერ სავალუტო პოლიტიკის უქონლობა. მას არ გააჩნია სავალუტო პოლიტიკა. და საქმე მარტო იმაში არ არის, რომ თქვათ ლარი არის მცურავი კურსი თუ თავისუფალი მცურავი კურსი, იქ არის პატარა სხვაობები ამაში. ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. რომც ფიქსირებული იყოს, რომც მთლიანად თავისუფლად მცურავი, ხო? და არ ეროვნული ბანკი არ ერეოდეს მის კურს წარმოქმნაში. არსებობს სავალუტო პოლიტიკის ძალიან კარგი მექანიზმი, რომელსაც ქვია სავალუტო კონტროლი. სავალუტო კონტროლი გულისხმობს იმას, რომ ქვეყანაში და ქვეყნიდან ფული უნდა გაედინებოდეს გეგმაზომიერად. არა ისე, რომ თქვათ, ერთ ბიზნესმენს ერთ დღეში მოუნდება და 20 მილიონს გაიტანს ქვეყნიდან. ამ 20 მილიონის გატანას მოყვება კომერციული ბანკის მხრიდან ფულის უცებ შეგროვების პროცესი, ხო? და თქვენ იცით, რომ ბანკებს დიდი თანხები ხელთ არ გააჩნია, ხო? მიზდება დოლარზე მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ბანკი იძულებული არის, რომ სასწრაფოდ მოიძიოს აი ეს დიდი მასის უცხოური ვალუტა სხვა კომერციულ ბანკებში. შედეგად იზრდება ფასი უცხოურ ვალუტაზე, ხო? სხვა ბანკებში. რაც გენერირდება ბრუნბეგის ტერმინალზე. რა თქმა უნდა. შედეგად უცხოური ვალუტის ერთბაშად გადინება იწვევს ლარის კურსის ვარდნას. იცის თუ არა ამის შესახებ ეროვნულმა ბანკმა? რა თქმა უნდა იცის. იტყვის ამას ხმამაღლა თუ არა? რა თქმა უნდა არ იტყვის. იმიტომ რომ ეს არის მისი მუშაობის ხარვეზი, რომელსაც ის ვერ ერევა ან არ ერევა და არ უნდა რომ გამოასწოროს. მას ურჩევნია იყოს წყნარად, არაფერზე თავი არ შეიწუხოს და ეკონომიკა წყალსაც წაუღია.
ეს პოზიცია არის აუცილებლად ეროვნული ბანკის მხრიდან შესაძლებელი და გუნებრივია, ნუ აი ამ მართლობის პირობებში ამის გამოცვლა პრაქტიკულად არის შეუძლებელი. მე არ ვიცი ეს რისი ბრალია, ეს არის არაკვალიფიციურობის ბრალი, ეს რაღაცა ინტერესი გააჩნია პოლიტიკური, ეს რაღაც შეიძლება რაღაც საერთაშორისო ინტერესი გააჩნია, მე არ ვიცი ამაზე საუბარი შორს წაგვიყვანს. ფაქტი ერთია, რომ სავალუტო პოლიტიკის უქონლობა და კაპიტალის გადინება დიდი ოდენობით ქვეყნიდან იწვევს ლარის კურსის პერმანენტულ და პერიოდულ სერიოზულ რყევებს. იმიტომაც არის, რომ ეროვნული ბანკი ძალიან ხშირად არ მიმართავს სავალუტო ინტერვენციებს. ლოგიკა მარტივია. ვიღაცა ბიზნესმენს მოუნდა ფულის გატანა ქვეყნიდან, მე რატომ უნდა დავაფინანსო ეს ფულის გატანის პროცესი? და სულ არ აინტერესებს, რომ ამ ლარის რყევით, იცით, არა მარტო ეკონომიკა და ბიზნესი ირყევა, ელემენტარულად ადამიანების ფსიქიკაც ირყევა, იმიტომ რომ ეს უკვე გახდა როგორც აი თავზე მოხვეული პრობლემა, როგორია ლარის კურსი, როგორი იქნება დამდამი პროგნოზე. შეუძლებელია რაღაცა დააპროგნოზო, როდესაც არ არსებობს მისი ლოგიკური და ბუნებრივი მიმდინარეობის ტენდენციები. ანუ არ შეიძლება პროგნოზირება ეკეთდეს ლარის კურსთან დაკავშირებით, ამიტომ მე ძალიან მიყვრს ბევრი ექსპერტის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ აი ერთი თვის შემდეგ შეიძლება ლარი იყოს. Ну, რა თქმა უნდა, ბევრ ფაქტორს იღებენ, მაგალითად თუნდაც შემოდგომასთან დაკავშირებით, ჩვენ ვიცით, რომ ბევრი ლარი გამოდის თუნდაც საარჩევნოთ და თუნდაც ახლა პანდემიის დასრულებით სექტემბრიდან ჩვენ გავხსნით ფრენებს, შესაბამისად მოთხოვნა იმპორტირებულ პროდუქციაზე გაიზრდება და შესაბამისად გაიზრდება უცხო ვალუტაზე მოთხოვნა. Ну, გარკვეული ფაქტორებიდან გამომდინარე, ცდილობენ და უშუალოდ ექსპერტები, რომ გარკვეული პროგნოზირება გააკეთონ, მაგრამ სულიად გეთანხმებით, სწრაფად ხდება ამოღება და გატანა და არ ხდება მისი კონტროლი. აქ თავისუფალი ბაზარი, ეს რა თქმა უნდა არ არის, ეს არის უკონტროლობა და გარკვეული ბერკეტი ეროვნულ ბანკს ამიტომაც უნდა ქონდეს გარკვეული თავისუფალი, რა თქმა უნდა, გადაწყვეტლებებიდან გამომდინარე. აუცილებლად უნდა შეგეკითხოთ ბლუმბერგთან დაკავშირებით, ბლუმბერგის ტერმინალი, სადაც ჩვენ მაყურებელს ვაუხსნათ, ბლუმბერგის ტერმინალი არის ის ტერმინალი, სადაც ხდება ლარის კურსის ჩამოყალიბება. ერთი მხრიდან არის მოთხოვნა ლარზე და დოლარზე, მეორე მხრიდანაც ასევე მოთხოვნა ლარზე და დოლარზე, ყიდვაზე და გაყიდვაზე. შესაბამისად, ამ დანაფარდობიდან გამომდინარე ხდება კურსი, რომელიც ჩვენ მოგვეწოდება დღის 5 საათამდე, როგორც მახსოვს. მაგრამ ჩვენმა ეროვნულმა ბანკმა ასევე დაამატა ბიმერჩი, რომელიც არის ახალი პლატფორმა, სადაც თუ ადრე ორგანიზაციას, მიკროსაფინანსო ორგანიზაციას რამდენიმეს და ბანკს შეეძლო იქ მონაწილეობა ბლუმბერგზე, ფაქტიურად ეს ბლუმბერგის დანამატია, მაგრამ აქ უკვე გაიზარდა თვითონ მონაწილეთა რიცხვი. მაგრამ ის მაინც დარჩა ეროვნული ბანკის კონტროლ ქვეშ. ანუ გამომდინარე აქედან ხომ არ ფიქრობთ, რომ ჯერ ბლუმბერგთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრება და შემდეგ ბიმერჩთან დაკავშირებით რამდენად იქნება დამოუკიდებელი და შექმნის ბაზარზე არსებულ მოთხოვნობის წოდების შესაბამისად ლარის კურსს? Ну, ბლუმბერგზე წუწაობას ვეძახდი მე ამას. ეს ქვეყნისთვის ძალიან არასერიოზული საკითხი არის, სადღაც უცხოურ სერვერებზე, ვიღაცა კომერციული პლატფორმებზე რაღაცის ქვეყნის ეკონომიკის ბედის გადაწყვეტა, ეს არის სამარცხვინო პირდაპირ კეთვით. ყველაზე ლოგიკური იქნებოდა ქვეყანაში სავალუტო, სრულფასოვანი სავალუტო ბირჟის შექმნა, ეს არ არის რთული. და იქ რით იქნებოდა კარგი სავალუტო ბირჟა გარდა კომერციული ბანკებისა? აბსოლუტურად ყველა დაინტერესებულ სტრუქტურას შეეძლებოდა ვალუტით ვაჭრობა. რას მოიტანდა? პირველ რიგში ვალუტით ვაჭრობის შედეგად სავალუტო წნეხი კომერციულ ბანკებზე შემცირდებოდა, რაც ბუნებრივად აისახებოდა დადებითად სავალუტო კურსზე. და მე გავმარტოთ, სავალუტო წნეხი შემცირდებოდა კომერციულ ბანკებზე. ახლა კომერციული ბანკები არიან ერთადერთი სტრუქტურა, რომელიც ახდენენ ბიზნესის ლარის კონვერტირებას უცხოურ ვალუტაში და მის გატანას ქვეყნის გარეთ.
სავალუტო ბირჟაზე ბიზნესმენებს შეეძლებათ უკვე არა კომერციული ბანკის კურსით, არამედ თქვათ რომელიღაცა სტრუქტურასთან პირდაპირ ივაჭროს, გადაიყვანოს თავისი ლარი, ხო, უცხოურ ვალუტაში მოახდინოს კონვერტირება და ასე გაატანინოს კომერციულ ბანკს. ანუ ამ შემთხვევაში დატვირთვა მცირდება. ეს ერთი მომენტია. მეორე მომენტი და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ეს არის ლარის კონვერტირება უცხოურ ვალუტაში და მისი გამოყენება სავალუტო სპეკულაციებისთვის. აი ამასაც ეროვნული ბანკი რა თქმა უნდა ხედავს, მაგრამ მაგას რეაგირება ამაზე არ აქვს. სად მიდის რეფინანსირების სისხები, რომლებსაც აძლევს ეროვნული ბანკი კომერციულ ბანკებს? თქვენ იცით, რომ ახლა 2 მილიარდზე მეტია, ხო, 1.56 მილიარდი? 2.3 მილიარდი იყო სადღაც რამდენიმე არჩევი ხედი, არა ვიტყვით. Ну, სადღაც 2 მილიარდის ფარგლებში არის. 2 მილიარდზე მეტია, 1.156 მილიარდი თუ რაღაცა, ეს ციფრი არის. აი, ცენტაციის, ხო? ხო. როდესაც ეროვნული ბანკი თქვენ გულისხმობთ რეფინანსირების ესთან დაკავშირებით, ანუ მაყურებლებს ვაუხსნათ მარტივად რეფინანსირების სესხი, ეს არის სესხი, რომელსაც კომერციულ ბანკებს აძლევს ეროვნული ბანკი მოკლევადიანი ლიკვიდობის გამო. ანუ ბანკს უცოდ დაჭიდა რაღაცა თანხა, ეროვნულ ბანკთან მიდის და ეუბნება, რომ მე მჭიდება ეს თანხა და უნდა მომცე ის გარკვეული პროცენტით აძლევს ამ სესხს. შესაბამისად, ის უკვე იყენებს თავისი მიზნობრიობიდან გამომდინარე. და ეს სესხი რამდენად არის, რაოდენობა, მისი რაოდენობა, მე ვიცი ეროვნულ ბანკში ერთხელ დავსვი შეკითხვა ესეთი, რამდენად თქვენ აკონტროლებთ, არის თუ არა მოკლევადიანი ლიკვიდობის პრობლემა კომერციულ ბანკებში, ანუ არის თუ არა საჭიროება ამ სესხლის რაოდენობის სესხზე. მათქმა თქვენს რომ თავიდან რომ არის, მაგრამ შემდეგ გამოდის რომ 2014-15-ში როცა ლარის კურსი აი მაგ პერიოდში სლაიდზე როცა გადავიდნენ, აი მაშინაც კითხე თავი, მაშინ გამოვიდა ისე რომ ჩვენო მაშინ ვერ გავაკონტროლეთ, ანუ ფაქტურად ვერ აკონტროლებენ ანუ მიზნობრიობას. და აი ამ კუთხით თქვენ რას ფიქრობთ, მე ანუ დიდი რაოდენობით ფინანსირების სესხის მიწოდება ხდება თუ არა ფულის მასაში, ან როგორ აისახება ლარის კურსზე? Ну, рефинансирების სესხის პროცედურას მიმართავს ძალიან ბევრი ცენტრალური ბანკი და ეს არის მიღებული პრაქტიკა. ჩვეულებრივ, აი მაგალითად ევროპული ცენტრალური ბანკი 3-წლიან მიზნობრივ რეფინანსირების სესხებს აძლევს კომერციულ ბანკებს. მოძელოდეს. კი, 3-წლიანი. ჩვენთან ერთი თვე არის მაქსიმუმი. 7-დღიანებია. 7-დღიანი რეფინანსირების სესხი. და ისევ ევროპულ ცენტრალურ ბანკს რო დაუბრუნდეთ, კომერციული ბანკები ამ სესხებს ხმარობენ თავიანთი საკრედიტო საქმიანობისათვის, თვითონ სესხი არის ფაქტობრივად 0%, 0.25%. შესაბამისად კომერციულ ბანკებს შეუძლიათ 2-3% თავისი მარჟა დაამატონ და იაფი სესხი გასცენ ეკონომიკაზე. რო იძახიან რატო არის საქართველოში მაღალი საპროცენტო განაკვეთი? აი ამიტომ არის, რომ ეროვნულმა ბანკმა გააძვირა ფული, ის ღირს 8%, ძალიან მაღალი პროცენტი არის, ხო? ამას ბანკი ამატებს თავის მარჟას, თან კაიმადიან მარჟას, ხო? და ფული არის ძვირი. კონკურენცია არ აქვს და შესაძლებლობა. ხო, ბუნებრივია. ახლა საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გაცემული რეფინანსირების სესხები ყველამ უნდა იცოდეს, რომ ის არის 7-დღიანი. მაგრამ მას გააჩნია ხელშეკრულებით ავტომატური გაგრძელების შესაძლებლობა. ანუ თუ კომერციული ბანკი არ იტყვის უარს, მას ავტომატურად უგრძელდება ეს სესხის ხელშეკრულება. ოფიციალურად ამ სესხს ქვია ლიკვიდობის მხარდაჭერის სესხი, მაგრამ ისიც მინდა გითხრათ, რომ ამ სესხის ეკონომიკაში ჩაშლა არ იგრძნობა. Ну, თქვენ იცით, რომ კომერციულ ბანკებს აქვთ ასეთი საკრედიტო მულტიპლიცირების უნარი. ეს ნიშნავს, რომ თქვათ, მათ 1000 ლარზე შეუძლიათ 5000 ლარის სესხი გასცეთ. ანუ ეს 2 მილიარდი სულ ცოტა უნდა იძლეოდეს 6-8 მილიარდი ფულის გამოშვების საშუალებას. ხო, ზრდის ნაზრს უნდა იძლეოდეს. ჩვენ ასეთ ნაზრს ვერ ვხედავთ. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ რეფინანსირების სესხები ეკონომიკაში პრაქტიკულად არ ხდება. მაშინ სად მიდის ეს სესხები? მიდის
უცხოეთის ბირჟებზე. ანუ კონვერტირდება საქართველოში, ესიც ხელს უწყობს ლარის კურსის მერყეობას, კონვერტირდება და მიდის ბირჟებზე სათამაშოდ და კომერციული ბანკებისთვის დამატებითი შემოსავლების მისაღებად. და სხვათა შორის მე იმაში ეჭვმეპარება, აისახება თუ არა ეს დამატებითი შემოსავლები კომერციული ბანკის ბალანსებში. ანუ ფაქტობრივად, დიახ, ანუ ფაქტობრივად ეროვნული ბანკი ეს არის ჩასაფრებული პატარა მტერი საქართველოში, რომელიც ანადგურებს ქვეყნის ეკონომიკას, რომელიც აძლევს კომერციულ ბანკებს თავხედობის საშუალებას. იცით, არ შეიძლება დაადანაშაულო რაღაცაში ბიზნესი, როდესაც მას ყავს მარეგულირებელი, რომელმაც მიუშვა ესენი, მიუშვა და რასაც უნდა იმას აკეთებინებს და უფრო მეტიც ხელს უწყობს ასეთ უმსგავსო საქმიანობაში. ასეთი ეროვნული ბანკი საქართველოს არ უნდა ყავდეს. საქართველოს უნდა ყავდეს ეროვნული ბანკი, რომელიც დაკომპლექტებულია კვალიფიციური კადრებით და რაც მთავარია ქვეყნის ეკონომიკაზე გულშემატკივარი პატრიოტული კვალიფიციური კადრებით. ეროვნული ბანკის საქმიანობაზე, უბრალოდ უსაქმურობაზე შეიძლება საათობით ვილაპარაკოთ. ყველა ნაწილი, აი რასაც ისინი აკეთებენ, ფაქტობრივად ყველაფერი აქვთ ჩავარდნილი, დაწყებული იქიდან, რომ სულ ეხლახან დაიწყეს თქვათ ინფლაციური მოლოდინების შესწავლა, ხო? უგზავნიან ეგ საწარმოებს, რაღაც ორგანიზაციებს, შეგვივსეთ რაღაცა ფორმები ინფლაციური მოლოდინის, რომელიც არის კატასტროფული შინაარსი საერთოდ. და არც აქვეყნებენ ამ ინფლაციურ მოლოდინებს. თვითონ ინფლაციის პროგნოზებს ვერ აკეთებენ. თქვენ იცით ეროვნულმა ბანკმა რომელი წელი იყო ეს? ოხ, აღარ მახსოვს, 2010 იყო თუ 9, აღარ მახსოვს, 9. შეიძინეს ჩეხეთში ნეოკლასიკური საპროგნოზო მოდელები. საკმაოდ დიდი ფული გადაიხადეს. სხვათა შორის შეიძინეს იმ ფირმიდან, რომელიც ჩამოაყალიბა ჩეხეთის ცენტრალური ბანკის ყოფილმა მმართველმა პრეზიდენტმა. Ну, აქ უკვე აშკარად რაღაც სავალუტო ფონდის შუამავლობა გამოიკვეთება. და ამ მოდელებით ახდენენ მაკროეკონომიკური პროგნოზების შემუშავებას. Ну, კატასტროფა პროგნოზები არის, იცით. იმის გაგებაც და იმისი ცოდნაც არის საჭირო, რომ უნივერსალური მოდელი არც ერთი ეკონომიკისთვის არ არსებობს. რა თქმა უნდა, აუცილებელია იმისი, ხო, შემუშავება და გადამუშავება. სხვათა შორის, აუცილებლად მინდა თქვა კიდე ერთ ასპექტზე ეროვნული ბანკის საქმიანობის, რომელზეც რადგანაც საზოგადოებაში საერთოდ საუბარი არ არის. საწევი და საქართველოს სავალუტო რეზერვები. სად არის სავალუტო რეზერვები 3.5 მილიარდი დოლარი, რომელიც გატანილი აქვს ეროვნულ ბანკს? თქვენ იცით? მე ვიცი მაგალითად. და მე საერთაშორისო მოკლედ ბანკებში არის საერთოდ წესი ესია უნდა იყოს სხვადასხვა საერთაშორისო ბანკებში. ეს შეიძლება იყოს ფულადი სახით, ევრო, დოლარი და ფასიანი გაღალდები. რაც არის ეროვნული ბანკის საიტზე ამოსახული. მან სამწუხაროდ რეალურად მე გიტყვით სად არის. 1000 გვარ ფონდებში, 1000 გვარ გაურკვეველი წარმოშობის კომერციულ ბანკების ფასიან ქაღალდებში, რაღაცა ორგანიზაციებში, აი იცით, ისეთი ორგანიზაციები, რომელთა საიტები ვერ ვიპოვე ელემენტარულად ინტერნეტში. საინტერესოა. ესე იგი, სად წაიღო ეროვნულმა ბანკმა ეს ფული, კაცმა არ იცის. რა შემოსავალი მოსდის იქიდან და ღირს თუ არა ეს წვრილმანი შემოსავალი აი ამ ფულის გატანად, ესეც კაცმა არ იცის. დიახ, თქვენ ბრძანეთ რამოდენიმე კომერციულ ბანკში უცხოეთში მას უდევს ეს ფული. შემამაცხონებულო, რაღა უცხოეთში მეგაკ? ჩადე საქართველოს კომერციულ ბანკებში, ხო? რატომ მეგაკ? იგივე პროცენტს მოგცემენ მეც თუ არა, ხო? სამაგეროდ გამოიყენებენ თავიანთი საკრედიტო საქმიანობისთვის, ანუ ისევ ეკონომიკას მოახმარენ. ანუ ეს არის იმდენად ბურუსით მოცული მათი საქმიანობა და ამ პროცესში ვინ ითბობს ხელს, ვინ არის ამითი გახარებული, ვისი ინტერესები დევს, აი ყველაფერი არის ბურუსით მოცული. გასაგებია. რა შეიძლება რეფინანსირების ესთან დაკავშირებით, მე მქონდა ესეთი დაკვირვება.
სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები საქართველოში გარკვეული პროცენტი იყო, იმაზე მეტი პროცენტი ვიდრე რეფინანსირების ესხმის პროცენტი იყო. Да, პირდაპირ წერა რომ წერია ეხაც განანონში რომ თვითონ კომერციულ ბანკს აქვს საშუალება იმისა რომ შეისყიდოს ეს ფასიანი გაღალდები მარტო ალ კომერციულ ბანკების გავლით. ეს ნიშნავს იმას რომ იღებს იაფად სესხს და შემდეგ კომერციულ ბანკებიდან იღებს იმაზე მეტ შემოსავალს, ანუ დივიდენდს. კი, ეხა ფასიან ქაღალდებს რაც შეეხება, საქართველოში ორი ტიპის ფასიანი ქაღალდებით ოპერირებს ეროვნული ბანკი. ეს არის მისი საკუთარი სადეპოზიტო სერტიფიკატები, ასე ქვია, და სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები. ბიუჯეტის ხო, რაც შეეხება სადეპოზიტო სამინისტროს ამცებს სახაზინო ობლიგაციებს. რაც შეეხება სადეპოზიტო სერტიფიკატებს, ეს არის ფულად საკრედიტო პოლიტიკის ინსტრუმენტი და მისი ერთადერთი დანიშნულება არის ლარის მასის დროებითი ამოღება ბრუნვიდან. აი ამისთვის ეროვნული ბანკი კომერციულ ბანკებს უხდის რეფინანსირების განაკვეთის ტოლ საპროცენტო განაკვეთს, ნუ 8.47 და ასე შემდეგ. Да, რამდენი არის რეფინანსირების ესხის პროცენტი? სადაც 7 და დღეს არის 8% გახადეს, იყო 25, ხო. Ну, а да კომერციულ ბანკებს სხვადასხვაშორის ეს არის მუქთი ფული კომერციული ბანკებისთვის, აი ეს საპროცენტო განაკვეთი და ისინი სიამოვნებით გადიან ეროვნულ ბანკთან ამ გარიგებაში. მაგრამ ეს არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც მნიშვნელოვანი არის სახელმწიფო ბიუჯეტის ფასიანი ქაღალდები. Ანუ ეს არის ფაქტობრივად ვალი, სახელმწიფო ბიუჯეტის შიდა ვალი, რომელსაც შეიძენს კომერციული ბანკები ეროვნული ბანკის მეშვეობით. იქ საპროცენტო განაკვეთი არის 2-3% უფრო მაღალი ვიდრე რეფინანსირების განაკვეთი. ანუ ფაქტობრივად სახელმწიფო ბიუჯეტი კომერციულ ბანკებს აძლევს მისი მოგების საშუალებას. ზარცვის საშუალებას. აი ზუსტად მაგასთან დაკავშირებით გითხარით. დიახ, ეხლა საინტერესო არის. თვითონ ეროვნული ბანკი ფუნქციებზე ჩვენ ვისაუბრეთ, რამდენად სწორად ახორციელებს მაგ ფუნქციებს, ფაქტურად ვერ ახორციელებს იმ ფუნქციებს, რომელიც აქვს მას აღებული. ფაქტიურად თვითონ რამდენად ფიქრობთ, რომ ერთი ფუნქცია აქვს მას დატოვებული, თქვენც ახსენეთ თავიდან, ეს არის ინფლაციაზე თარგეტირება, ხო? ამ შემთხვევაში 3% არის ეროვნული ბანკის მიერ, მაგრამ 2-ჯერ მეტი არის რეალურად, ხო? მაგრამ 3-ჯერ მეტი შეიძლება იყოს თუ 2011 წლის მონაცემებს დააუბრუნდებით. მას უნდა ქონდეს თუ არა ამ შემთხვევაში ლარის კურსთან დაკავშირებით გარკვეული ზედამხედველობა, რომ ლარის კურსი არ გაექცეს, ლარის კურსი არ რეგულიროს. ჩვენ ვიცით, რომ ინფლაციური პროცესები იწყება მაშინ, როცა დაუშვათ ქვეყნის ეროვნული ვალუტა უფასურდება, შემდეგ ის დროთა განმავლობაში გადადის ინფლაციაში. მაგრამ ეროვნული ბანკი რამდენიმე თვის შემდეგ დაგვიანებულად ხო არ ახორციელებს თავის მონეტარულ პოლიტიკას, ხომ არ ჯობია მაგალითად ლარის კურსის რეგულირება ამ შემთხვევაში და პროგნოზირება, ვიდრე დაუშვათ ინფლაციაზე დაგვიანებული პროგნოზი. ჩვენ ვიცით, რომ მონეტარული პოლიტიკის გატარება, საერთოდ პოლიტიკის გატარება, ეს ეფექტი არის წელწადნახევარი. და ეს ეფექტი შესაბამისად ჩვენი მოსახლეობის ჯიბეზე აისახება უარყოფითად. კი, როდესაც ეროვნული ბანკი ზარზე იმით აცხადებს, რომ ის ზრდის ან ამცირებს რეფინანსირების განაკვეთს, სამწუხაროდ ის არ ამბობს, რომ ეს ცვლილება ეკონომიკაზე აისახება 4-6 კვარტალის შემდეგ, ხო? და ეს რომ მოაყოლოს, ნუ ყველასთვის ცხადი იქნება, რას წვალობ, თქვი შემოგევლეთ რა. დაწყნარით არგინდათ ეს წუწაობა ამ რეფინანსირების განაკვეთით. ფაქტობრივად ასეთ დოლარიზებულ ეკონომიკაში, როდესაც ლარის მასა არის ძალიან მცირე, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ფულად საკრედიტო პოლიტიკა მით უფრო ასეთი უგუნური იქნება არაეფექტიანი. ამიტომ მე ვთვლი, რომ აუცილებელია, აი როგორ გითხრათ, სტრატეგიულად აუცილებელი არის კანონში ეროვნული ბანკის შესახებ, ორგანულ კანონში შეტანილი იქნა სერიოზული ცვლილებები და მის მთავარ ამოცანას ინფლაციის მართვასთან ერთად, ანუ ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფასთან ერთად აუცილებლად უნდა დაემატოს სავალუტო კურსის სტაბილურობის უზრუნველყოფა და უმუშევრობის
მაჩვენებლის შემცირება და ეკონომიკური ზრდა. იქ კი უწერია მას, რომ თქვათ უმუშევრობის მაჩვენებლის შემცირება. რა თქმა უნდა, უმუშევრობის მაჩვენებლის შემცირება, ეს არის ამოცანა, რომელიც აკისრია ძალიან ბევრ ცენტრალურ ბანკს მსოფლიოში, განვითარებულ განსაკუთრებით ქვეყნებში, და უმუშევრობის მაჩვენებელი ეს არის ეკონომიკური სიჯანსაღის და მისი ზრდის უმთავრესი მაჩვენებელი მთელს მსოფლიოში. როდესაც საუბარი, აი ჩვენ მაგალითად ხშირად საუბრობთ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე. არაფრის მთქმელი პროცენტები, არაფრის მთქმელი ციფრები. თავარი არის რამდენი ადამიანი შენ ყავს რეალურად დასაქმებული. რა თქმა უნდა, ამის პარალელურად უნდა შეიცვალოს თვით უმუშევრობის დათვლის მეთოდოლოგიაც. ხო, ახლა ჩვენთან უმუშევრობა არის სადღაც 12% იდეალური. ხო, იდეალური სიტუაცია. რეალურად უმუშევრობის დონე გვაქვს სადღაც 50-60%. საკანონმდებლო ცვლილებები ეროვნული ბანკის საქმიანობაში არის ყოვლად აუცილებელი. თუ ეროვნულმა ბანკმა არ დაიწყო ქვეყნის ეკონომიკისათვის საქმიანობა და არა მხოლოდ საკუთარი ინტერესებისათვის, ჩვენ ქვეყანას არასდროს არაფერი არ ეშველება. რა მთავრობაც არ უნდა მოვედეს, რა პროგრამებიც არ უნდა შეიმუშაონ, რა გენიალური იდეებიც არ უნდა აწუხებდეს, თუ ქვეყანაში ფულმა არ იმუშავა ეკონომიკაზე, ეს ქვეყანა ვერასდროს ვერ წაიწევს წინ და ჩვენ ყოველთვის ვიჩანჩალებთ მსოფლიო ცივილიზაციის მატარებლის კუთში. გასაგებია. მე მინდა დაუბრუნდე იმ თემას და უბრალოდ ჩემი გამოცდილება ვეგზიაროთ. ეს არის მოკლედ პლატფორმა შექმნით, სადაც მოხდებოდა აი ზუსტად იგივე პლატფორმა, რა პლატფორმაც ბიტმეჩი, რომელიც შექმნა ბიმეჩი თვითონ ეროვნულ ბანკმა, სადაც მოხდებოდა ორი ამ შემთხვევაში ყიდველის და გამყიდველის შეხვედრა და ისინი კურსით, მოცულობით და პერიოდულობით დაადგენდნენ, დაახეჯირებდნენ თავიანთ ვალუტას, დოლარი, ლარი ამ შემთხვევაში ეს პლატფორმა. თქვენ როგორ ფიქრობთ, დაუშვათ, გასაგებია რომ ეს პლატფორმა, რომელიც დაუშვათ არის ბრუნბერგის პლატფორმაზე, ეს არ შეიძლება იყოს და ჩამოყალიბდეს ის კურსი, რაც დაუშვათ არის ეკონომიკაში, არა იმიტომ რომ დაუშვათ ამ პლატფორმას არ ვენდობით, არა იმიტომ რომ მონაწილეთა რაოდენობა არის შეზღუდული და ყველას არ აქვს საშუალება მონაწილეობა მიიღოს კურსის ჩამოყალიბებაში. ფიქრობ თუ არა ესეთი პლატფორმა შეუწყობდა თუ არა ხელს დაუშვათ, ნუ ეხლა ამ ეტაპზე რა თქმა უნდა, როცა ეროვნულ ბანკმა შექმნა ანალოგიური პლატფორმა, კერძოს კუთხით შექმნილ ესეთ პლატფორმას ალბათ მოთხოვნა არ ექნება. არა, როგორც ბიზნეს სტრუქტურა და როგორც ბიზნესის დამაკავშირებელი პლატფორმა, ეს არის ძალიან კარგი საშუალება, სანამ საქართველოში იარსებებს საერთოდ ბირჟები და განვითარდება ეს სქემები. მაგრამ კურსთან დაკავშირებით ამას არანაირი კავშირი არ აქვს. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ ბლუმბერგზეც რომ ვაჭრობენ, ვთქვათ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, მათი ვაჭრობის შედეგებიც კი არ უნდა ისახოს სავალუტო კურსზე. ყოველ შემთხვევაში ასე უწერია ეროვნულ ბანკს მარეგულირებელ დოკუმენტებში და ყველგან სხვა ქვეყნებში ცენტრალური ბანკები სავალუტო კურსს ადგენენ მხოლოდ კომერციულ ბანკებს შორის ვაჭრობის შედეგად. ანუ აი ამ ეს პლატფორმა, რაც არ უნდა დიდი მოცულობის თანხები ტრიალებდეს სავალუტო კურსზე, ის გავლენას ვერ მოახდენს პირდაპირ, ანუ ვალუტის კურსის დათვლის პროცესში ეს ვერ იქნება მონაწილე. ერთადერთი კომერციულ ბანკებს შედარებით წაერთმევათ თანხები, მათ მიერ, ანუ მათი ოპერირება უცხოური ვალუტით იქნება შედარებით შემსუბუქებული და ეს წნეხი უფრო გადავა კერძო სტრუქტურებზე. აქ სხვა ფილოსოფია სახელმწიფოებრივი საჭიროების თვალსაზრისიდან ნამდვილად არ არის. როგორ ბიზნესისთვის არის ძალიან ხელსაყრელი, იმიტომ რომ კომერციული ბანკების დრაკონული საკონვერსიო პროცენტებისგან თავის დაღწევა და შეთანხმება, რა თქმა უნდა, ეს არის ყოველთვის მომგებიანი, ეს ბუნებრივია, მაგრამ სავალუტო კურსზე ამას ნამდვილად არ ექნება მნიშვნელოვანი გავლენა. გავლენა უფრო იქნება, ვთქვათ, სავალუტო პოზიციებს თუ გაუმკაცრებს კომერციულ ბანკებს.
ეროვნული ბანკი აი ამ შემთხვევაში ექნება? რას ფიქრობთ, ადრე იყო ბანკთა შორის სავალუტო ბირჟა, სადაც კურსი დგებოდა გარკვეული მოცულობიდან გამომდინარე. დგინდებოდა მოცულობა, თუ ამ არხში ამოცულობის ტრანზაქცია გაცვლა არ ხდებოდა, რჩებოდა წინა დღის კურსი. ზოგი ამბობს, რომ ზოგი ექსპერტი ამბობს, რომ ეს იყო იმ შემთხვევაში საქართველოს პირობებში ყველაზე კარგი პლატფორმა, სადაც შეიძლებოდა დავუშვათ რეალური კურსი, ნუ სტაბილური კურსი მაინც ჩამოყალიბებულიყო, ვიდრე დღეს ამ შემთხვევაში მცურავი, ამ შემთხვევაში ბლუმბერგზე არსებული პლატფორმიდან. ჩვენ ვახტანგ ხომიზურაშვილთან ბევრი ვისაუბრია ამის თაობაზე. რა თქმა უნდა, ამას ვიძახი, რომ ქვეყანას უნდა ჰქონდეს ცივილიზებული სავალუტო ბირჟა აუცილებლად. და აი ამ ათასგვარი პლატფორმების მაგივრად ხომ აუცილებელი არის გაუქმება ბლუმბერგზე ვაჭრობის, როგორც კომერციული ბანკების, ასევე მიკროსაფინანსოების და მათი გადმოტანა საქართველოში. ანუ ბირჟა უნდა გავდეს ბირჟას, რა თქმა უნდა მფლობელები მისი არ უნდა იყვნენ კომერციული ბანკები, იმიტომ რომ მის საქმიანობა არ იქნება იმდენად ცივილიზებული და იქნება უფრო გადახრები არასასურველი ქვეყნის ეკონომიკისთვის. მაგრამ ის, რომ უნდა საქართველოში არსებობდეს ასეთი სახის პლატფორმა და მასზე უნდა მიუწვდებოდეს ხელი ყველა კვალიფიციურ მოთამაშეს, ეს არის აუცილებლად გასაკეთებელი. და აქ ერთადერთი ყველაზე კარგი ვარიანტი იქნებოდა თვით ეროვნულ ბანკს, ალბათ ახლა ზღაპარს ყვები ხო, მაგრამ თეორიულად თვით ეროვნულ ბანკს გაეკეთებინა სავალუტო ბირჟა და ეს ყოფილიყო ეროვნული ბანკის ქოლგის ქვეშ. ანუ მისი მართვა ხორციელდებოდეს ყოველგვარი გადახრების გარეშე, ობიექტურად და თაღლითობების გარეშე. ანუ ასეთი ბირჟა უნდა არსებობდეს საქართველოში. აი, რამდენად დაუშვათ შესაძლებელი ასეთი ბირჟა, მიუკერძოებელი ბირჟის არსებობა საქართველოში ჩვენი პირობებში, არ დავასახელებ ახლა პირობებს. Ну, ჯერჯერობით ეს არის საკმაოდ რთული საკითხი, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ სხვა ქვეყნების გამოცდილებას, იქ არა მარტო არის ძალიან სერიოზული კანონმდებლობა ამ ბირჟების საქმიანობასთან დაკავშირებით, არამედ არის, როგორც გითხრა, ჩამოყალიბებული წლების მანძილზე ეთიკის კოდექსი საქმიანობის. და აი, როგორც გითხრათ, ცალმხრივ კანონი, ცალმხრივ მორალი და ფაქტობრივად ბირჟა გამოდის მეტნაკლებად ცივილიზებული ფორმის. საქართველოში რომც იყოს სერიოზული კანონმდებლობა, ყოველთვის გამოჩდება ისეთი პიროვნებები, რომლებიც შეძლებენ გვერდი აუარონ ამ კანონმდებლობას, ან მიაღებინონ ცვლილებები კანონმდებლობაში და შერბილებისკენ. Ну, ეს საკმაოდ რთული პროცესია, მაგრამ იცით, თუ არაფერი არ გავაკეთეთ, არც არასდროს არაფერი არ გამოგვივა. ნაბიჯები აუცილებლად უნდა გადაიდგას. ყოველთვის არ გამოდის ყველაფერი იდეალური, განსაკუთრებით რასაც თავიდან იწყებ, მაგრამ თავარია იწყებ და მუშაობ და დახვეწა უკვე ყოველთვის შესაძლებელია. კეთახვევით. და რას ფიქრობთ ფორვარდული კონტრაქტების ბირჟასთან დაკავშირებით? მოლოდინებთან დაკავშირებით ხომ არ გვექნებოდა უფრო ჩამოყალიბებული ხედვა, თუ რა მოლოდინები შეიძლება იყოს თუნდაც ერთი თვის შემდეგ, ორი თვის შემდეგ? ეს შეუწყობდა ხერს თუ არა ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის ან ბიზნეს ობიექტების თვითონ პროდუქციის ფასების წინასწარ განსაზღვრაში და სტაბილურობა შეიტანდა თუ არა? ეს საერთოდ ეს ფასიანი ქაღალდები დერივატივები ხო, როგორც მას ეძახიან, ისინი გახდნენ 2007 წლის მსოფლიო ეკონომიკური ჯერ შეერთებული შტატების და მერე მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის ხო მაპროვოცირებელი. მაგრამ იმასაც გეტყვით, რომ საქართველო ვერ გაიმიჯნება მთელ ცივილიზებულ საფინანსო სამყაროს, ხომ? და შესაბამისად ამ დერივატივების გამოყენება, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო აადვილებს ხოლმე როგორც ბიზნეს სტრუქტურების, ასევე საფინანსო სექტორის საქმიანობას, მომგებიანობას. იქ ვიღაცა სადღაც მოიგებს, ვიღაცა წააგებს, ანუ რაღაცა ფინანსურ სისტემას სიცოცხლის ნიშანწყალი ატყუია, ხო? ხო.
ამიტომ მე ნამდვილად მომხრევა, უმოთ მომხრევა არა გარესაბირჟო, არამედ ესეც უნდა იყოს ცივილიზებულ საბირჟო ურთიერთობებში ჩამოყალიბებული კონტრაქტების სახით და არა სადღაც კულუარებში გარიგების სახით. რა თქმა უნდა, ჩვენ კანონი 2006-ში რაც შეიცვალა ფაქტიურად ბიჭასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება და გარეთ ვაჭრობა ფაქტიურად ამან საერთოდ ჩამოაშალა ეს მიმართულება და რადგან ჩვენ უფრო საფინანსო მიმართულებით მომიწია დღეს საუბარი, ალბათ პირობას მომცემთ, რომ ესეც საინტერესო სტუდენტი ვზამდებით, სამომავლოდ ჩვენ უფრო სიღრმისეულად შეგვიძლია სხვადასხვა თემების გაშლა. მე მაინტერესებს, რადგან ფინანსური მიმართულებით წავედით, საბანკო დღეს საბანკო სექტორი არის ფინანსურ ბაზარზე დომინირებული, ფაქტიურად მისი განვითარება 90-95% ის არის, ხო? საბანკო სექტორი. არა გვაქვს მისი კონკურენტი სექტორები, რასაც ქვია და უშუალოდ საბიჯო მიმართულება, ფასიანი ქაღალდების, მეორად ფასიანი ქაღალდების ბირჟა. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კერძო საპენსიო ფონდები და საერთო საპენსიო ფონდები სახელმწიფო ჩამოვაყალიბებთ, მაგრამ საბირჟა არა გვაქვს, ადმი გვაქვს, არის ეს კითხვის ნიშნები და სადაზღვევო კომპანიები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. ფაქტიურად ეს წრედი ძირითადი მოთამაშე, რასაც ქვია ბირჟები და უმეტესი წილი ამ ბაზარზე აქვს საფონდო ბირჟა, ეს ბირჟა ჩვენ არა გვაქვს. და რაც უნდა გასაკვირი იყოს ჩვენი მაყურებელთა თქვენ რა თქმა უნდა მოგეხსენებათ, ეს ბირჟა კონკურენტი ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის, ფაქტიურად ეროვნული ბანკის კონკურენტი არის, ხო, ფასიანი ქაღალდების, იმიტომ რომ ის კომერციული ბანკების თავია და ფულად საკრედიტო პოლიტიკის პრინციპში ეხება, მაგრამ ზუსტად კონკურენტია, მის ქოლგის ქვეშ არის თვითონ მარეგულირებელი, თვითონ ფასიანი ქაღალდების. რამდენად სწორად მიგაჩნიათ და მისი განვითარების პერსპექტივას როგორ ხედავთ საქართველოში? გვაქვს თუ არა ბაზარი და შემდეგ დაუშვათ შეიძლება თუ არა. Ну, ჩვენი ფინანსური ბაზარი სიღრმე არის სამწუხაროდ ძალიან დაბალი. Ану, განვითარებელი გვაქვს ფინანსური ბაზარი და ის ჩანასახოვანი სტრუქტურები, რომლებიც თქვენ ახლა ახსენეთ, ისინი ფაქტობრივად ჯერჯერობით სრული დატვირთვით ვერ ფუნქციონირებენ. ვერც სადაზღვევო ბაზარი, რომელიც ვერ ახდენს თავისი მოზიდული სახსრების, ხო, პრემიების ინვესტირებას. ძალიან რთული არის საქართველოში, სადმე მოხდინო ინვესტირება. Ну, საფონდო ბირჟაზე ხო ლაპარაკი საერთოდ ზედმეტი არის, ეს არის ძალიან გასაწყლებული სტრუქტურა, რომელიც ფაქტობრივად არის ყოველგვარი დატვირთვის ქვეშ. ერთადერთი ვინც საფინანსო ბაზარზე ყავის, ესენი არიან, რა თქმა უნდა, კი, კომერციული ბანკები და ნაწილობრივ, ну, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. Ану, რაც შეეხება ინვესტირებას, ხო? საინვესტიციო ფონდები და ასე შემდეგ, ამასთან დაკავშირებით ძალიან რთული სიტუაცია გვაქვს საქართველოში. რატო გონიათ, რატო არ შემოდის საქართველოში ინვესტიციები? ანდა თუ შემოდის 60% ეგრევე იმავე პერიოდშივე გადის ქვეყნიდან. ციტად საკანონმდებლო ხარვეს ხომ ახედავთ თუ შიგნით სხვა სიტუაცია? არა. უბრალოდ ჩვენთან გრძელვადიანი ინვესტიციები ვერ შემოდის, არ შემოდის. შემოდის მხოლოდ მოკლევადიანი, რომ უცებ დაატრიალონ 2-3 კვირაში ფული და ისევ გაიტანონ. საქართველოში არ არის შექმნილი შესაბამისი პირობები ამისთვის. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა რეიტინგებში, doing business-ში და თესობედორებაში ჩვენ გადასარევ პოზიციები გვიკავიათ, გადაშალეთ ინვესტორების შესახებ კანონმდებლობა შესანიშნავი პირობები. Ну, აი, მოდი და იმუშავე, ჩადეფული საქართველოში არავინ არ ჩქარობს მოსვლას, იმიტომ რომ აქ არის ძალიან რთული მუშაობა. სინამდვილეში ჩვენთან ბიზნეს გარემო არის უმძიმესი და უცხოელისთვის, უცხოელი არ არის მიჩნეული ასეთ მუშაობას. მისთვის კანონში თუ ეს წერია, ის უნდა იყოს დარწმუნებული, რომ ასე იქნება და არავისთან არ უნდა მივიდეს სახვეწად და იქ. Ну, რთულია, საქართველოს სპეციფიკა არის ძალიან რთული, ამიტომ აქ არის ინვესტირება რთული, შესაბამისად ფინანსური ბაზრების განვითარება არის საკმაოდ რთული. აი, ეხლა პარლამენტში შეიტანა ეროვნულ ბანკმა კანონპროექტი საინვესტიციო ფონდების შესახებ. Ну, გასაღებია ეს კანონპროექტი უნდა საპენსიო ფულის მართვისთვის ჭირდებათ ალბათ ეს კანონპროექტი, მაგრამ ну ფაქტი ფაქტად რჩება, რომ დაშვებული იქნება საინვესტიციო ფონდი. Ну, პრინციპში კი გვაქვს ჩვენ ეს. Გვაქვს, მაგრამ კანონმდებლობა არ არის. ხო. ხო.
რას აკეთებენ საინვესტიციო გინდათის სახელმწიფო, რა ქვია იმას? საპენსიო? არა, სახელმწიფო საინვესტიციო ფონდი. ბატონი საგანელიძის. ხო, საგანელიძის. ეგრეც უნდა. ჯადი სახელმწიფო და გავიწყდება. საპარტნიორო. საპარტნიორო ფონდია. ხო, ისმის რამე მისგან, ნუ ვერა. ფაქტიურად წაგებაზე არის ის კომპანიები, რომელიც მის ბენეფიცი არის. ფაქტიურად არა, წაგებაზე არის რამდენიმე მილიარდი დოლარის, უფრო სწორად ლარის მინუსში არიან. ანუ წაგებაზე მუშაობენ და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა. რაც შეეხება საპენსიო ფონდს, საპენსიო ფონდთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი აზრი. სახელმწიფო შექმნა საპენსიო ფონდი. ჩვენ მოგვეხსენება ხა ევროპამ როდის დაიწყო თვითონ ამერიკის შეერთებულ ჩილემ, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი გამოცდილება აქვს მას და ძირითადად დაიწყო ეს იმის გამო, რომ ძალიან დიდი ტვირთი, რადგან ცხოვრების დონე გაიზარდა, შესაბამისად გაიზარდა ასაკი და გაიზარდა ტვირთი ეკონომიკაზე და თითოეული მომუშავეზე, ხო? მაგრამ იქ გარკვეული ეკონომიკური პირობები მათ ჰქონდა. თუნდაც ჩვენ ახლა საუბრობდით ფინანსური ბაზრის კონიუნქტურაზე და განვითარებაზე და იქ განვითარებული იყო. ჩვენთან ეს არ აღვავს. სად შეიძლება ფულის დაბანდება? აი დაბანდებაზე საუბრობდით, მაგრამ იქ ძირითადად ფასიანი ქაღალდების ბაზარზე გადის. ეს ფული ხომ არ არის, ნუ რა თქმა უნდა, ხუთწლიანი შეზღუდვა აქვს, რომ საერთაშორისო ბაზარზე გავიდეს, მაგრამ ძირითადად მაინც ბანკების მსხვერპლი ხომ არ იქნებოდა ჩერეს ბანკებიდან, ანუ ბანკების საშუალებით ხომ არ მოხდება მისი გატანა საზღვრულად. ისევე და ისევ ლარის კურსი ხომ არ დააწება და ეთანხმებოდით თუ არა მარტო სახელმწიფო ფონდის ჩამოყალიბებას, კერძო უნდა ყოფილიყო თუ არა. მასთან დაკავშირებით და ჩვენ დღევანდელი გადაცემაც. როდესაც შემოდიოდა ეს საპენსიო, ასე ვთქვათ, სქემა მუშავდებოდა, მაშინ თქვენ ვერ წარმოიდგენთ კომერციული ბანკები რა აჟიტირებულები იყვნენ. ნუ რა გეგმებს ახავდნენ, რას უზავდნენ ამ ფულს და სად წაიღებდნენ და გაიტანდნენ საზღვარგარეთ და როცა ვეუბნებოდი, რომ მეთქი ეს შიდა ფულია, ხო? ფაქტობრივად არის საბიუჯეტო ფული და მოსახლეობის, ნუ პრინციპში საბიუჯეტო ფულია, ხო? ბიუჯეტს გამოეყო. როგორ შეიძლება მეთქი ამ თანხის გატანა უცხოეთში? მეთქი ეს უნდა დაბრუნდეს ეკონომიკაში. ან არაფერი არ აინტერესებდათ, ოღონდ სადღაც გაეტანა და ოღონდ მიეღოთ მოგება. ფაქტობრივად რა მოხდა? როდესაც შეგროვდა, დღეს არის დაახლოებით სადღაც 900-ამდე ავიდა, ხო? ვიცი. სადაც ეს ფული ისევ და ისევ დაუბრუნდა კომერციულ კებატონ ჩადეს. რატომ? იმიტომ რომ ჯერ არიციან რა უყონ ამ ფულს, წარმოდგენა არა აქვთ. კანონმდებლობა მაგ არის კიდე ჩადებული, რომ სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები უნდა, ფასიანი ქაღალდები, ანუ დივერსიფიცირება უნდა მოახდინონ ამ პორტფელის, ხო? ბანკები და ფასიანი ქაღალდები. თვითონ სახელმწიფო რომ თავის ფულს კიდე დანარიცს უკეთებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ესეც კიდე მარაზმი არა რა ეს? ეს ამარაზმს ქვია შედავალი. ანუ ფაქტობრივად თუ ფონდიდან, ხო, მაგრამ იცით რა არის, თქვენ გახსოვთ 2004 წელს რუსეთში იყო სავალო კრიზისი. რუსეთის მთავრობამ აიღო სესხი ბიზნესმენებისაგან, კომერციული ბანკებისაგან და მერე მას არ დაუბრუნა. არ დაუბრუნა, კი. ამიტომ თუ არ არის სერიოზული ეს სამათრახე ინსტრუმენტი შექმნილი სახელმწიფო ბიუჯეტისთვის. ბიუჯეტი იყო, როგორც მახსოვს და პუტინმა გაყიდა პენსიები ჩვეულებრივ საპენსიო ფონდებს. კი. და ამის გაკეთება მით უფრო ჩვენთან, ჩვენისთან არაცივილიზებულ ქვეყანას უფრო მარტივად შეუძლია. რატომ არის ეს მექანიზმი ჩადებული, რომ ბიუჯეტი სახელმწიფო ვალს იღებს ეროვნული ბანკის მეშვეობით? ანუ მას გააჩნია რაღაც მათრახის ფუნქცია, რომ ის ამ ფულს დააბრუნებს. და როდესაც უკვე საუბარი არის კერძო სტრუქტურებზე, ხო, ან და გინდაც ამ საპენსიო ფონდზე, რომელიც ფაქტობრივად მისი ერთი ჯიბესავით არის, ხო, ბიუჯეტის, იმიტომ რომ საბიუჯეტო სახსრე ბრუნდება, დააბრუნებს სახელმწიფო ბიუჯეტი აღებულ ვალს თავის პროცენტებიანად. აი ეს არის ძალიან რთული სათქმელი. სადაც გაიჭედება ალბათ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ქრონიკულად უჭერს ბიუჯეტს, განსაკუთრებით ეხლა.
და კიდევ საქართველოში საჩელება თანხების ინვესტირება, ხო, შეიქმნა რაღაცა შეფას ყურშა პირობითად და გამოუშვა ფასიანი ქაღალდები. გარისკავთ ამ ფასიანი ქაღალდების შეძენას ისე, რომ ვთქვათ, არ შეგეშნეთ, რომ ეს თანხა მერე დაგეკარგება და პროცენტი კი არა, ძირ თანხასაც ვერ ამოიღებთ. რომელი საწარმო არის საქართველოში იმდენად ძლიერი, იმდენად გახსნილი, იმდენად ანგარიშვალდებული, რომ შენ ქონდეს იმის დარწმუნების უნარი, რომ აი მე შევაფასე მისი ფინანსური მდგომარეობა და მზადავა, რომ მოვახდინო ინვესტირება. ფაქტობრივად გამოდის, რომ თანხა ისე უნდა იყოს გატანილი უცხოეთში, რომ ამ საპენსიო თანხამ მოიგდოს კიდევ რაღაცა შემოსავალი და გაიზარდოს მოცულობაში, ხო? და საბიუჯეტო სახსრების გატანა ქვეყნის გარეთ, ეს ნიშნავს ეკონომიკის დაზარალებას. როგორც ხედავთ, თვითონ საპენსიო რეფორმა ჯერ ნაადრევი იყო, უგუნური იყო, უბრალოდ შეეძლოთ ეს თანხა შეეგროვა, თქვათ, რაღაცა არასაბიუჯეტო ფონდი შეექმნათ, ხო, და ბიუჯეტიდან თანხების აკუმულირება მოეხდინათ იმ ფონდში. ხო, რაღაცა სხვა უნდა გაკეთებულიყო და ჯერჯერობით გზები არ ჩანს იმისა, რომ ქვეყნის გარეთ გატანის გარეშე შიგნით რაღაცა შემოსავალი მიიღო და კერძოზე რა სიტყვით დავუშვათ, კერძო რო შექმნილ, ან ნება მიეცათ, არა დავუშვათ სახელმწიფო ფონდში შეეტანათ ეს თანხები, ის 2%, არამედ დავუშვათ კერძო საპენსიო ფონდში შეეტანათ. კერძო საპენსიო ფონდები, საპენსიო სქემები ერქვა მას, არსებობდა, ვერ იმუშავა, ხალხი მათ ვერ ენდობოდა. 890 მილიონი გვაქვს საპენსიო ფონდში. 890 და 900. იყო ასეთი სადაზღვევო კომპანიებს ჰქონდათ საპენსიო სქემები ერქვა მათ, ვერ იმუშავეს, ანუ ხალხი ვერ, ეცით როგორ საპენსიო კი არანდობდა თანხას, ერთი წლით თქვათ მანქანის დაზღვევაზე თანხას არანდობდა. ანუ ეს ნდობის ფაქტორია, შენ უნდა იყო იმდენად ძლიერი ორგანიზაცია, რომ ხალხი გენდოს და სახელმწიფოს მხრიდან თქვათ ფულის განაწილება კერძო ბიზნესზე მე არ მიმაჩნია სწორედ. თუ შენ ბიზნესმენი ხარ, კეთილი უნდა ინება, უნდა გქონდეს იმდენი უნარი, რომ მოიზიდო თანხები. ოღონდ არა პირამიდი, ფინანსური პირამიდი შექმნის გზით. კეთახვებით. და ბოლო კითხვა, თვითონ საპენსიო ფონდის გამოყენებასთან დაკავშირებით, რაღაც ჩემი მეგობრებით საუბრობთ ხოლმე ხშირად და ამ თემებთან დაკავშირებით, და რაღაც ესეთი იდეა მოგვიდა, რაც ფიქრობთ ამას დაკავშირებით, რომ ჩვენ გვაქვს საგარანტიო ფონდი დღეს შექმნით 200 მილიონია შექმნით, ხო? სახელმწიფო საგარანტიო ფონდი. ხომ არ ჯობია საგარანტიო ფონდს დავუშვათ ასესხოს საპენსიო ფონდთან გარკვეული პროცენტით? შეიძლება გარკვეული მექანიზმის ჩადება შეგნით, რომელიც უფრო მეტ ფულს გაცემს საქართველოს ეკონომიკაზე ამ გარანტიით, საგარანტიო ფონდით. მაგრამ აქ აუცილებლად ჩვენ მივადექით მეორე საკითხს, რომ ჩვენ ბანკებს აქვს ძალიან დიდი საპროცენტო განაკვეთი. Ну, რა თქმა უნდა, რეფინანსირების განაკვეთი ძალიან მაღალია და მისი დაწევა აუცილებელი იქნება ამ პერიოდში, მაგრამ ხომ არ ჯობია დღეს მოგიხსენებათ, როცა კრიზისი არის მით უმეტეს, ფული არის ძალიან იაფი. ამ სოფლიოში ფული ძალიან იაფია და ტრიალებს და ეძებს დაბანდების ადგილს. საინვესტიციო ბანკის შემოყვანა ძალიან ადვილია დღევანდელ დღეს. იყო ამის შემოსვლის პრეცედენტი, ჩემს ერთ-ერთ ნაცნობს ჰქონდა, მაგრამ საქართველომ ვარი უთხრა, ნუ ეკონომიკის ამ. ისე რომ ამ შემთხვევაში და შეიძლება საინვესტიციო ბანკის შემოყვანაც. ანუ ფიქრობ, რომ ხელოვნურად დაუშვათ გაიზარდოს ამ შემთხვევაში კონკურენცია შიგნით. და მარტივად რო ჩამოვაყალიბო, საინვესტიციო ბანკი, საგარანტიო ფონდი, რესტრუქტურიზაცია იმ სესხების, რომელიც გაცემულია ბიზნეს სესხების, და რა თქმა უნდა კერძო საკუთრების უფრო დომინირება, თუნდაც სასოფლო მიმართულებით. აი, ფიქრობთ ამ სქემასთან დაკავშირებით, ნუ რა თქმა უნდა კრიტიკა ჯანსაღებით. არა, საერთოდ ყოველთვის ან შეიძლება ძალიან ისეთია. ისეთ ყოველთვის აი ეს რაც თქვენ თქვით, ფაქტობრივად მიხვალთ ბოლოს და ბოლოს მაინც კომერციულ ბანკამდე. იმიტომ რომ აი ესეთი სტრუქტურებით ხოთშურის განსხვავებულად თქვენ გახსოვთ HSBC ბანკი რო იყო შემოსული საქართველოში. მას უნდა, ხო, რატო გავიდა სწრაფად? მას უნდა და
მუშაობა ცივილიზებულ ფორმებში, მაგრამ სამწუხაროდ გააქციეს, იმიტომ რომ დაბასრულდა პოლიტიკური ნების გარეშე არაფერი არ იყო. კაი, დასრულების სახით გეტყვით, რომ მე ხშირად საუბრობდი, ეხლაც გავემეორებ, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, არა ბიზნესის, ბიზნესის ხარამია. აუცილებელი არის ქვეყანაში გაკეთდეს განვითარების ბანკი, სახელმწიფო ბანკი. აი სწორედ ამ სახელმწიფო ბანკს შეიძლება გადაეცეს საპენსიო თანხების სამართავად, რომელიც აუცილებლად იქნება ანასხაურებელი და მომგებიანი და გაზრდის საპენსიო ფონდს. და რაზე დავუშვათ, იმუშავოს ბიზნეს დაკვეთებაზე? კი, მსხვილი. ამ შემთხვევაში კონკურენცია შევა? არანაირი კონკურენცია. არა. ის დააკრედიტებს მსხვილ კაპიტალტევად, კაპიტალმოცულობიან პროექტებს, რომელსაც ბიზნესი ვერ გაჩავს. აი მაგალითად, იყიდის რაღაცა ქარხანას, ხო? ჩამოიტანს, დადგავს, ააწყობს, ამუშავებს, დაასაქმებს ხალხს, მიიღებს პირველ შედეგს, გაკეთებს. No profit ესე ქვია დაუშვათ იმაში. არა, ფლად no profit-ი არა, მიიღებს რა თქმა უნდა გარკვეულ შემოსავალს, იმიტომ რომ თუ მას საპენსიო თანხა გაკეთებს, პროცენტით ალბათ დარჩება საქციო. მაგრამ ეს იქნება ძალიან დაბალ საპროცენტო განაკვეთებში გაკეთებული. და როგორც ფიქრობთ, არ წაუწდება ხელი ისეთ პროექტებზე, რომელშიც და შეიძლება კომერციული ბანკები შევიდეს კონკურენციაში? მე და თქვენ მართავთ, არ წაუწდება. კარგი, თავმა სასიამოვნოდ დავასრულოთ ჩვენი საუბარი. მოკლედ, უღონს მადლობა ესეთი ამოწურავი, მოკლედ თემა, ფაქტიურად უდიდეს თემაა და ძალიან მოკლედ დროში ჩვენ შევძელით, თქვენ უბრალოდ შევძელით მისი ამოწურვა. რა თქმა უნდა, პირობა ძალაში არის, ხო? მომავალში შევთვები და კიდევ ჩვენ ეკონომიკაზე გვინდა და დღეს მოსაუბრა, მაგრამ უფრო საფინანსო გამოგვიდა მონეტარული და მიმართულებით, ამიტომ ამას გავშლით აუცილებლად, ხო, თქვენს დებართვით. ქალბატონია ელიავა, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი იყო ჩემი გადაცემის სტუმარი, მე კი ვეფხია, გიორგაძე. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.